Şomis usabtxobise da jamtsxobis datsu shesakhab kanon proyektshi tsvileba shedis. Dagakmeli siakhlebi 2016 tslis mushaobis shedegebtan ertad dges inspektirebis departamentis uprosu mezaradgina. Evan Jorjulelis ganzkhadebit kanon proyektis mikhadit damsakhveblebis shemozvoba savaldebulo gaxteba. Inspektireba moxteba shercheviti printsipi da dargoebis aghmochenis shemtkhovashi damsakhvebeli dajarimdeba, tumsa remis odenoba jer gansazkhovule araris. Rogor samistroshi atskhadeben kanon proyektze mushaoba am dronde mimdinareobs da igi ekonomikis samistros უახლოეს მომავალში წარედგინება. ცვლილება ძალში სავარაუდო 2017 წლის პირველ ნახევარში შევა. შრომის უსაფრთხოების და ჯანმრთელობის მიმართულებით ნეპახვაფლობიდან სავალდებულო ინსპექტირებაზე გადასვლა შესაბამის საკანონმდებლო ბაზის შემუშავებით. ჩვენ შიდა კონსულტაციებს სამინისტროში ამას დაკავშირებით დავასრულეთ. კონსულტაციები გასამართი არის დანარჩენ უწყებებთან, იმიტომ რომ შრომის ინსპექცია არის ინსტიტუტი, რომელსაც გადაკვეთა აქვს შეიძლება ესე ვთქვათ უამრავ უწყებასთან, ასევე საჭიროა კონსულტაციების გავლა როგორც დამსაქმებლებთან, ისე დასაქმებულთან. კანონი მზად არის უკვე. გადის საბოლოო კონსულტაციებს გავდივართ ამ კანონთან დაკავშირებით. უახლოეს დღეებში ეკონომიკის სამინისტროში იქნება კანონზე მსჯელობა, ამის შემდეგ უკვე მთავრობა მიიღებს გადაწყვეტილებას, გადასცეს ეს პარლამენტს და პარლამენტი მე ვთვლი რომ ალბათ პირველი წლის პირველი ნახევრის განმავლობაში მიიღებს ამ კანონს.